თავდაცვის მინისტრ მასამ აგვისტოს ავღანეთში ბაგრამის საავიაციო ბაზასთან მომხდარი თავდასხმის შედეგად დაშავებული ქართველი მშვიდობის ყოფილები მოინახულა. ლევან იზორია გერმანიაში მდებარე ლანშტულის ამერიკულ სამხედრო ჰოსპიტალში საქართველოს შეიარაღებული ძალების გენშტაბის უფროსთან ვლადიმერ ჩაჩიბაიასთან ერთად იმყოფებოდა. თავდაცვის მინისტრმა დაშავებული სამხედროები კაპიტანი მიხელ გურჯიშვილი და უფროსი ლეიტენანტი გიგა ხახუტაშვილი უწყებრივი მედლით დააჯილდოვა. გენერალური შტაბის უფროსმა კი სამხედროებს გენერალური შტაბის მონეტები უსახსოვრა. მეორე ქვეითი ბრიგადის 23 ბატალიონის ორი ქართველი სამხედრო მოსამსახურე აფეთქების შედეგად მიყენებული დაზიანებების შემდეგ გერმანიაში გადააფრინეს. მათ ნამსხვრევების შედეგად მიყენებული დაზიანებების გამო გერმანიაში სხვადასხვა სახის ოპერაციები ჩაუტარდათ. ამჟამად სამხედროების სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრება. მათი მდგომარეობა არის სტაბილური. მიდის გამოჯამრთელებისკენ. მინდა აღვნიშნო, რომ სამედიცინო პერსონალმა ყველაფერი გააკეთა ოპერაციის მაღალკვალიფიციურად ჩატარებისთვის და ახლო მომავალში მათ გამოწერენ, ასე რომ ისინი დაუბრუნდებიან ოჯახებს. კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა უთხრა როგორც ბაგრამის ბაზაზე სამედიცინო პერსონალს, ისე აქ გერმანიაში, რომელთაც ძალიან ოპერატიულად და კვალიფიციურად იმოქმედეს და ჩვენი ბიჭების სიცოცხლე შევინარჩუნეს.